ტრანსსექსუალის ტრანსგრძნობები გადმოცემული მხოლოდ რამდენიმე წუთში. რეჟისორი შოთა კალანდაძე თავის ახალ მოკლემეტრაჟიან ნამუშევარს კინოლექსს უწოდებს. ფილმი ადამიანზეა, რომელსაც არა მხოლოდ ბუნებისგან მინიჭებული სქესობრივი ბარიერის, არამედ საკუთარი გრძნობების ბარიერის გადალახვაც უწევს. მეტ როგორ აღმიქვავენ მე სევდიან კესარიას. მაგრამ ეს ეროტული კადრები არის ძალიან ლამაზად ნაჩვენები. კესარია მსახიობის ამბლუა უკვე მეორედ მოირგო. ახალ ფილმში თავისი სამსახიობო ნამუშევარი კი დღეს პირველად შეაფასა. კესარიას რეჟისორმა შოთიკო კალანდაძემ ფილმში გადაღება რამდენიმე თვის წინ შესთავაზა. ვარ სევდიანი კესარია. Ну, ყველა მე ვარ ძალიან ძლიერი ადამიანი და საერთოდ ხშიშვიათად როცა თავს ხრი, მაგრამ აღიარებ იმას, რომ ყველა ადამიანში არის მომენტები, როცა ხარ ძალიან მარტო, უსუსური და ძალიან სევდიანიც. Ну, ყოფილი ჩემცხოვრებაში ესეთი მომენტებიც და ну, დაახლოებით მაგაზე არის ფილმი აგებული. რეჟისორმა სტერეოტიპის დაანგრევა გადაწყვიტა და როგორც თავად ამბობს, არა ეროტიკა ვის წარმომადგენლის ცხოვრებას ეხება. ჩემი კინოლექსიც არ არის ძალიან დაკონკრეტებული, განზოგადოებულია. ადამიანის გრძნობებზე, მარტოობაზე, სიძლიერეზე, რო ხალხში თქვათ, შეიძლება ძალიან თამამი იყო, ძალიან კარგ ხასიათზე იყო ვითომ და სინამდვილეში იყო ძალიან სევდიანი და იმის გამო, რომ შენ ძალიან ენერგიული ხარ და არაძლევ შენ თავს უფლებას, რომ შენ სხვის თვალში გამოჩდე რა დაჩაგრული, ხარ სულ ამაყი და რაღაც აი ამაზეა. რეჟისორისთვის ეს პირველი ნამუშევარი არ არის, რომელიც მან სექსუალური უმცირესობების შესახებ გადაიღო. რამდენიმე წლის წინ მან გლორია გეინორის სიმღერაზე კლიპი გადაიღო. კლიპში სიმღერას ნუცა შაშიაშვილი ასრულებს, რომელიც ამ ეტაპზე ნიუ-იორკში სიმღერის რემიქსზე მუშაობს. And grow strong and learn how to get along. I say შეფარდებით რას მოვიგოთ, საინტერესო საქმე გამომდინარე, მე მოვარგებ იმ მონტაჟს, რომელიც გააკეთა და ნუ იმედია რაღაც განსაკუთრებით საინტერესო გამომდინარე. გაზაფხულზე რეჟისორი ერთდროულად რამდენიმე პრემიერას გეგმავს. ქართული მაყურებელი შოთიკო კალანდაძის კლიპთა ექსპოზიციას, უცნაური სიყვარულის ისტორიას, ნუცა შაშიაშვილის მუსიკალურ ვიდეოს და ახალ კინოლექსს შეაფასებს.